გამოაცხადა პური კოკოკო მინდაო. ხო იმე რამხელა ხმა გირეს. ხო დაუწიოთ რა, აჰა. ასე. ხო და იქ სასწრაფოდ გავუშვით ეზოში პურის ამოსატანად, იმიტომ რომ ანდრია ჭამდა. თორე ანდრია დადის ხოლმე ერთ რაღაცეებზე. თორნიკეს ძინავს. სანამ თორნიკე გაიღვიძეს, ანდრია ერთი უკვე სამ გზაზეა ხოლმე წასული და მოსული. აა, ამოდი ამო ერთერი. ამოურიოთ. ანუ ესეც პური კოკოკო. სხვათა შორის ყიყლიყოზე კაი სახელი პური კოკოკოა ჩემი აზრით. რაც ევამ დაარქვა. რა სიტყვით? ყიყლიყო რა შუაშია საერთოდ, მამალი კვერცხს არ დებს. და ერთიც გატანე. პირველად რომ ვნახე ვერსია, რომ თურმე ტკბილს აკეთებენ, გრენკებს ეძახიან და ტკბილს აკეთებენ, ამას ესე გააკეთებენ და შაქარს მოაყრიან. აი გავოგნდი, ეს რატომღაც აი მარილიან საჭმელთან ასოცირდება. და არანაირად არ ასოცირდება იმასთან, ტკბილთან რა. ხო და იქ ძალიან გაოცებულ ვიყავი. პური კოკოკო მზადდება. დღეს არის ხალხო, რას ახლა როგორ მიბრიალეთ. დღეს არის მეშვიდე დღე, რას ჩამოვედით ხალხო და ყოველ დღე, აი! ფეხი ჩავიტანე იმაში. ყოველ დღე მინდა რომ გავხსნა ჩემი ლეპტოპი და გავაკეთო ისა პლეილისტი. პლეილისტი გავაკეთო ზღვის დღევანდელი. და ანუ აი დაიჯერებთ რომ აქამდე უბრალოდ ვერ მოვედი. აი პროსტო დაიჯერებთ. აი ხა პირველად გახსოვთ, გუშინ ბავშვს ვაიმე რა ლამაზია. გუშინ ბავშვს გავახსნევინე და აი დღეს დავჯექი პირველად ჩემს ლეპტოპთან. პირველად. პროსტო ანუ არაფრის დრო და სივრცე არ მრჩება. იმდენად ბოლომდე ვარ ესე გარემოცული აი ამ ზღვით. რომ აი მეტი არ შეიძლება. ნუ მე მიყვარს ხო იცით და ზღვა უნდა ვნახო, საჭმელი უნდა გავაკეთო, იქ უნდა წავიდე, აქ ეხლა მაგალითად ავწყდით ისა ახალი ზონა ვნახოთ სად არისო და იქ ვიყიდოთო ისო. ეს არა მაქვს დაკავშირებული ინტერნეტთან. მოიცა. ბა. რანაირად მექნება დაკავშირებული, არ დავმჯდარვარ და. აჰა, შევიდა. მეთქი რა ჭირს, რატო არ შედის? ნი ნი რა საყვარელი ხარ ქალი. აი, ჩემ თავს ვუფერებ. აა, კაი. ხა შევქმნათ ახალი პლეილისტი. ზღვის ვლოგების. რა დავარქვათ? აგერ. ახალი ზღვის ვლოგები. 20-25. აქ იქნება, აღწერაში ჩავწერთ. აქ იქნება ჩვენი. 17 დღე 8-ზე. всё. შევქმენი. აი, რამდენი წამი უნდოდა? და რამდენი დღე ვერ მივედი აქამდე? ეს ფჩხირები კლავიატურაზე საწერად დიდია. ნუ ვიცი რატომ ბრიალებს ასე სახე. და რა საშინელი ზაგარი მამამერთ. აბა ამდენსო დავწანწალებ რა მგონია? არ მიყვარს ზაგარი, არ მიხდება. ნუ ესე მჯერა რომ არ მიხდება. ხა და რა შვები? YouTube-ი. როგორ მომენატრა აქ დანახული YouTube-ი? წელიანი იყო ორ არა. სად პლიტკა. როგორ არის დაჯვირებული ეს ჩვენ ორ ნახევარში აქცია. არ მე მგონი რა ჭირს კი, მაგრამ ორში ორ ნახევარ, ახლა ხუთები და ოთხები. რა ტრიალებს ბრუნავს? აბა, შექმნა? თუ თავიდან. არა. აი, შექმნა. всё, უცებ. Всё. Всё. ხა დავამატოთ ყველა ვიდეო ეს, რომელიც ზღვისაა, რაც ჩამოვედით. გზიანად. რამდენი ვიდეოა უკვე? აჰა. დავამატეთ. შეგიძლიათ ნახოთ ახალი პლეილისტი. 19 ვიდეოა უკვე. ესე, ეგ. ნახე, აი ეს. ზღვის ვლოგები 2025. 19 ვიდეოა უკვე. დილის ვლოგები მაქვს, 2025 წელი მაქვს, რა ვიყიდე, რეცეპტები, დაბადების დღეები. აუ, ის დამოვიწყდა რა, როგორ შვება ის? ის როგორ ჩნდება სმაილები? არ მახსოვს, მერე ანდრიას ვეტყვი. რამდენჯერ მასწავლა, იცი? და პეპა პიგერია. პეპა პიგ მღერის? დედა ვაცნობ ეს რა, რომ დონა ჩვენთან ახლოსაც არის, რაღა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი დავირაზმეთ, რომ წავიდეთ დონაში ახლოს, რომელიც არის კობალაძესთან და ინა სარიძესთან და ვიყიდოთ, რა ვიცი, 7000 კალორიანი ნამცხრები. ხალხო, არ მიხვიდე. წყალს სვავენ ხალხო, ნახეთ რა საყვარლები. უყურე, უყურე, უყურე. ვაიმე რა საყვარელია. ღმერთო. ძაღლუნია. ნახე როგორი ფუმფულაა. გადი, გადი, გადი. აა, ჟოლო აქ ყოფილა. ჟოლო რა ღირს? ჟოლო. 20 ლარია კილოგრამი. აა, ეგ 15 იყო. აგე იკა გუშინ რომ მითხარით, ძვირად იყიდეო. ვაიმე ძაღლო. ვაიმე პატარა მოიცა ფეხში არ გადაგიარო. აქ კილო. იცი სამარ მანქანას რო უნდა მოერიდოს. ევასთანვე იქნები ახლოს. რატო რთული იყო აუ რა თან ისინი საზამთროები იყიდება მან. ნახე რა კაი ვაშლი. ფასი იქნება 5 ლარი. ვაშლი რა ღირს? მშვენიერია რა. ადი, რაც 5 ლარი წირულობ ამ მომდენო ვაშლი. აუ ეხლა იქა ხარ მაგრამ ისინი არც არ აქეთ არის ძალიან ბევრი ღვინოები, მოცვები. ეს ქუჩა კაი. აუ ეს ძალიან მიყვარს ეს ქუჩა. ამ ქუჩაზე ეს რო არის შენგან შვილი მინდა, ამ ქუჩაზე სახლი მინდა. აი ღვინოები. მე მგონი აქ ჩაჩა. ასე. მინდა. აი ჟოლოები აქაც ყოფილა. პროსტა 20 ლარი რა ამბავია, ვერ გავიგე. იქ ყველაფერი ძვირი იყო იქ, შენ სადაც იყიდეო. ხო და იქ 15 იყო კილო. აქაც უნდა ვიკითხო. აი ჟოლოები. ჟოლო რა ღირს? ჟოლო 15 ლარია კილო. აჰა. აი ეს კაი ფასია. 15. 7, 8, 8. ეს რა მაგარია. კიტრი იმის, აი ვოლმარტი, ამას უნდა გაცდეო. აი ჩვენ მაშინ ვიყავით, არა, წინ ვიყავით ჯერ. ვოლმარტის პირდაპირ ვიყავით. ეს ქუჩა ზღვასთანაც უფრო ახლოა, ხო? იკა. რას ამბობ? ყურძენი, ხო, ყურძენი. ანუ ინასარიძე უფრო კაი ქუჩაა ვიდრე აბუსერიძე. ანუ ზღვასთან სიახლოვით. ზღვასთან სიახლოვით ამის უკანა აბუსერიძე 200 მეტრით უკან. აი აქ დავდიოდით ხოლმე. იდეალურად ზღვაც ესე. იდეალურად აქედან პირდაპირ გადიხარ ესე. ძალიან აი პირდაპირ გადახარ უფრო იქა. აჰა. აი ამ კორპუსში ვიყავით ჩვენ მაშინ, აი წითელში, ხო? აი ბოლოში, ხო? ბოლოში. მეოთხე სართული. ძალიან სიყვარულით მახსენდება. აი, ვილმარტი. აქ რაც ვიყიდეთ ნამცხრები, ყველაფერი ისეთი კოხტა და ლამაზი, მაგრამ ყველაფერი ისეთი უღემური იყო, აი როგორც პლასმასის. მარის ნამცხრები. მანდ არ მიყიდია, არ ვიცი. ბავშვების სათამაშო და რაღაცეები ვარ. სადღაც აქ შაურმას ვიყიდეთ ეს აი იქ აი იმით იქ ხო. ხო და მე გადავაგდე ნახევარი. არ მოგეწონა, ხო? ვაიმე, აქ როგორ გავიდეთ? ასე, აქედან. მე ვიტყვი მოდი გადაგიყვან. მაკალილია? პატარა ბაია? ჩურჩხელები, ბიჭი ბაია. მაკალილია, აი 90 ეს რა. აა, ლია აქეთ უნდა დამოუშვა და იაფიან რაღაცებს იშოვებს. აი აქ ყიდულობდა ხოლმე ლია, ესე უცხედან ქალები, აი, ესეთთან კიტრებს და რაღაცებს დღის ბოლოს უკვე იაფად. აი აქ ვიყავით ჩვენ. რომელი სართული იყო კი არ მახსოვს. მეოთხე პასეჟაზე. პირველი. ხო, დახურიათ, ხო? ხო. მეთქი ანუ ღია იყო თქო, ეგრე მახსოვდა. ღია იყო და აი თაფირი ხირსზეც კი არის. აა ნახე ყველი ხაჭო. ყველაფერი არის. გავდიოდით აქ? ხო. ასე გავდიოდით. აი მაგ მაგნიტში დავდიოდით. აი ესე დავდიოდით ზღვაზე, დიახ. დიახ ბატონი. აი, გაიწონა ჩემი თვალით, ჩემთვის. აი, სითი გრილი. ეს იყო თუ ნახე რა მაგარი რაღაცებია, მაშინაც იყო ეგენი. რები ერთი დავინახო, ქათმებია, ხო? ერთ წუთი მოვადიდო. ქათმებია რა, კანჭი იყო კიდე, კანჭი კი არა, ნეკნები და რაღაცეები. არ ვიცი ეს იყო მაშინ ესენი თუ სხვა, მაგრამ მაშინაც ეგ ის რაღაცა. ნახე რა საყვარელი ფუმფულა It's very cute. It's very cute. It's a little puppy. Yes, it's little puppy. აი, ბავშვების რა. აი აქ არის. God, it's a little puppy. აი აქ ბავშვების რაღაცა არისო. მერე სათამაშოები იყიდება ბავშვებისო. კობალაძეს კვეთა არისო. და სადღაც მანდ უნდა იყოს მერე დონაჩკა. ეს კობალაძე. აი ნახე სათამაშოები არისო და უნდა გაცდეო. აქ შუქნიშანი არ არის, ხო? არ არის. მა, დოდო პიცა ნახე. კაი, გავცდით სათამაშოებს და დაინახალა დიდ იმას. რა ქვია, აბრას. აქ უნდა იყოს ეხლა სადღაც. აი ესენი წამეცა წეღან ზედ. აი აწვიმს, რასაც ქვია. აქეთ კიდე მთელი სამყაროა ხალხო. სპარი, ფარმასი. აა, დავინახე. აგერ დონა. რა, აგერ დონა. პირდაპირ. უამრავი ხარ ხურები, ბავშვები. ხო, რას ვლაპარაკობ, კი. მეორე კიდე და ნინომ თქვა მე ეს და წინ. მე ეს მიყვარსო ნინომ თქვა. ძველი გოგოები გადმოიყვანეს აქეთო და მიდი, მიდი. მას უთათუნებ ხელს. აფთიაქი სადაც ზელგა. აგერ ჩვენი დონიკო. ხედავთ დონიკოს. რა მაგარი კოკოსი რა. აი, დოდო პიცა. აქო პატარა ფილიალიაო, იმდენი ხალხი არასდროს არ არისო. გუშინ ვერც კი ავარჩიე წესიერად. თან იქ პირდაპირ ზღვა არის, ხო? ესე რო გახვიდე, ზღვა არის? კი, ოღონდ უფრო მეტად უნდა წახვიდე აქეთ უფრო. არა, ხო, მაგრამ ხო გადის ეს ზღვაზე. ზღვაზე გადის, ანუ კაი ქუჩა, ნახე. ნახე რა კაი ისა აქვს აივანი ვაიმე, ნახე რა კაი აივანი აქ უყურე. ამხელა აივანი. ანუ კობალაძე კაი ქუჩაა. სად არის კობალაძე? კობალაძე გვერდულად არ არის, კაცო, რო ჭრის. ეს პირდაპირ. აბა ეს რომელი ქუჩაა? ინასარიძე. ინასარიძე გაგრძელდა? შეიძლება გაგრძელდა. მე მგონია რომ ეს კობალაძეა. კობალაძის კვეთაზე არისო და აი ხა ვნახოთ. მართლა? ვა, მაშინ ინასარიძე კიდევ უფრო მეტად შემიყვარდა. ინასარიძე შენთან ბინა მინდა. ისე ხო არ გინდა ამ კორპუსზე? არა, ესეთი ახალაშენებულები არ მომწონს. აი ის წეღან რო აივანი რო ქონდათ. აი დონა. აი ეს ზღვა იქ არის. აქ. დონიტა, ესე იგი ეს დონა ისე მომეწონა. ისეთი კაი იყო, ხალხი ბევრი არ იყო. ხო და ნინომ რომ ითხრა,. ვუთხარი რომ მომასწავლა თქვენთან, მეთქი და სახეები გაუბრწყინდათ. ხო და კალორია ვახსენეთ, მე მომეწონა ერთი ნამცხვარი, ხო და ეგ არისო უშაქროო და უცხიმოო და რა? ის არ დევს. რა? ის უშაქრო და უცხიმო არ დევს. ანუ იმის ჩადება დავიწყბათ. ხური გადაგახდევინე ეს? არ ვიცი. ეს თავი გადავარდნილია თუ რა არის? არა, კაცო, ესეთია. აი ესაა ჩემი რომ? ეს ევასი. შენიც არ არის. ანიუტა კაცო. ეს ევასია. შენ აიღე ტრიუფელი. ტრიუფელი სადაა მე? არ არის. აბა რა ჩადეს კაცო? აი რო ვლაპარაკობდით, ესა გამორჩა თეთო. რავი იქ ალაგებდი. ჩემი და შენი. მოიცა რა. ესა არის იმისი. ანდრიასი, ეს არის თორნიკესი. შენ სხვა იყო რაღაც ნამცხვარი. არა? ჩემი და შენი ნამცხრები არ არის. არა და რამდენჯერ უკარ ნახა იმან. აი. და.